2014 წლიდან სახალხო დამცველი თანასწორობის ორგანოა. სახალხო დამცველი განიხილავს დისკრიმინაციის და დისკრიმინაციის წახალისების შემთხვევებს სქესის, რელიგიის, ეთნიკური წარმომავლობის, სექსუალური ორიენტაციის, შეზღუდული შესაძლებლობის, პოლიტიკური მოსაზრების ან სხვა ნიშნის გამო. სახალხო დამცველისთვის მომართვისას უნდა მიუთითოთ, რა უფლება დაგერღვათ, რომელი ნიშნით და წარმოადგინოთ შესაბამისი მტკიცებულებები. მტკიცებულება შეიძლება იყოს წერილობითი დოკუმენტაცია, აუდიო ან ვიდეო ჩანაწერი, მოწმის ახსნა განმარტება და ასე შემდეგ. დისკრიმინაცია შეიძლება ჩაიდინოს სახელმწიფო ორგანომ, ფიზიკურმა პირმა ან კერძო კომპანიამ. ნებისმიერი პირი ვალდებულია სახალხო დამცველს მიაწოდოს გამოთხოვილი ინფორმაცია ან და სხვა განმარტება. დისკრიმინაციის დადგენის შემთხვევაში სახალხო დამცველი გამოსცემს რეკომენდაციას. თუ თვლით, რომ ხართ დისკრიმინაციის მსხვერპლი, მომართეთ სახალხო დამცველს.